ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი ბეგლარ სიორიძე ურეკის მოსახლეობას შეხვდა. ბეგლარ სიორიძე ურეკის მოსახლეობას ურეკში განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ესაუბრა, თუმცა როგორც თვითონ თქვა, კიდევ არის პრობლემები, რომელიც ეტაპობრივად უნდა მოგვარდეს. Მალე ურეკში წყალმომარაგების სისტემის მასშტაბური სამუშაოები დაიწყება და ამით ურეკელებს წყლის მრავალწლიანი პრობლემა საბოლოოდ მოუგვარდებათ. Მერობის კანდიდატი ურეკის მოსახლეობას ურეკისა და შეკვეთილის შავი ზღვის ზოლის საუკეთესო კურორტებად გადაქცევას დაპირდა. ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა ადამიანს და ბევრი კარგი რამე მესმის. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგ საქმეებს გააკეთებს. Რაც ჩამოთვალეს ახლა ჩვენთვის მართლა უპირველესად რაც არის ეს კანალიზაცია, წყალი, გაზი რეალურად დაწყებულია და ვხედავ ჩვენ თვითონაც რომ დაწყებულია.